თუ ადამიანს ჯერა რომ ცხოველია, ემას ვერაფერს ვერ უზავ. რითი განსხვავდება ცხოველი ადამიანისგან? არა ინტელექტის სიძლიერით. იმიტომ რომ ეხლა გელი მაგალითად ტყეში უფრო კარგად გამოიყენებს თავის ინტელექტუალურ აპარატს ვიდრე ჩვენ. ის ცოცხალი გადარჩება და ჩვენ მოვკვდებით ტყეში. გესმის? ანუ თუ ინტელექტუალურ აპარატს გულისხმობ, რომელიც სამყაროში ორიენტირებას ახდენს, ის ცხოველსაც გააჩნია და ხშირად ძალიან სრულყოფილი. ხათაშორის დარვინს მეგობარმა მიწერა წერილი. დარვინი ამბობდა, რომ მაიმუნი განვითარდა გახდა ადამიანი და შენი თეორია თითქოს წყობრია და ლოგიკურია, მაგრამ ერთი კითხვა მებადებაო რა. აი მაიმუნი იცით როგორი არსებაა? ნუ ალბათ ინტერნეტში გინახავთ, ხო? მაიმუნი არის თავის კვალობაზე უსრულყოფილესი არსება. ადამიანზე ბევრად ძლიერია. აი მაგალითად შიმპანზე 4-ჯერ 5-ჯერ ძლიერია ადამიანზე. დარბის ტახტის თუ დაქრის რაღაც და ნადირობს. ძალიან მაგალითად ყველაფერს აკეთებს რაც უნდა. ხო და კითხება რომ აი მაიმუნსო განვითარდა, რატო უნდა განვითარდეს შიმპანზე? ვერ გავიგე, რა აკლია რო შიმპანზეს. და ეკითხება რომ ესე იგი, რაში ჭირდებოდა მაიმუნს ფილოსოფოსის ტვინი? ფილოსოფოსის ტვინი ადამიანს ტანჯავს მარტო კაცო. ხან რას აფიქრებს ხარ? დარბის დახტის შეძვრად ერთ ამბავშია. ანუ გესმის ის სრულყოფილად განვითარებული არსება არის. ის კი არა კაცო, აი ესეთი მწერი არსებობს, მე მსიკლაპია. თქვენ იცით რომ მეცნიერები, რომლებიც მუშაობენ იდეალურ საფრენ აპარატზე, ხო, ვერტმფრენების თვითმფრინავები აღარ გააკეთეს ახლა ეს დრონები რაღაცები. ჯერ ვერ შექმნეს ისეთი აპარატი, როგორც საფრენ, როგორც არის ისა, ნემსიკლაპია. ეს არის განსაცვიფრებელი აპარატი, ჯერ ერთი სამყაროს 360 გრადუსიანი ვიზუალური აღქმა, აქ თავი რო აქვს ესე პატარა თავი, 360 გრადუსში ხედავს ყველაფერს. იდეალურად 4 ფრთახო აქვს. ხო, აი ვინახეთ ფრინველი როგორ იქნებს სამყაროს. მისი ფრთები 4-ვე დამოუკიდებლად მუშაობს. 4-ვე სხვადასხვანაირად მუშაობს, ერთმანეთსგან დამოუკიდებლად. მას შეუძლია წავიდეს წინ, უკან, ზემოთ, ქვემოთ, გაჩერდეს, უკანაც შეუძლია ამოტრიალდეს, საოცარ რაღაცებს აკეთებს, ზიგზაგებით იფრინოს. ესეთი ფრინავე აპარატი ადამიანს არ შეუძლია გააკეთოს. ეს არის უსრულყოფილესი არსება რა. რაცა როგორი მონადირია, იცი თითქმის 100-დან 100-ს იჭერს საოცრება. გესმის? რა ტვინი ჭირდება? ტვინის აქ და იმის იქითაც აქვს. და კიდე ახლა ადამიანს უბრუნდები. რა განსხვავება ადამიანსა და ცხოველს შორის? შევიშ უნარჩვევებში, ახლა მე რო გავაგზელო ეს თელდრ არ მეყოფა, ზოგიერთ ცხოველს ისეთი უნარჩვევებია, ადამიანს არც და ესიზება და ყველა ინატრებს. ახლა ყველა ნატრობს ჩიტივით ვიყო დავფრინავდე. მაგის გარდა იმდენი უნარჩვევები აქვს ცხოველზე და ყველაფერი ჩვენ გქონდეს, რა მაგარი იქნება. და 1000 აპარატებს აკეთებს ადამიანი, რომ ცხოველს მიუახლოვდეს. რომ ცხოველებით იფრინოს, ცხოველებით დაინახოს, არ წევს ათუნა დურბინი ისედაც ხედავს. აქაც ხედავს და კილომეტრებშიც ხედავს. შენ გჭირდება აპარატი. და ასე შემდეგ, კატა ღამეს ხედავს სიბნელეში და ჯარისკაცებს უკეთებენ რაღაც სპეციალურ აპარატებს ღამე დაინახოს. ანუ ჩვენ გჭირდება წვალება, რა ცხოველებს ისედაც აქვს. ადამიანსა და ცხოველს შორის თავი განსხვავებაა, იცით? ის რომ ადამიანს ბევრი განსხვავებაა რა. აი ერთ-ერთი, რომ ადამიანს არ აკმაყოფილებს ყოფიერება ისეთი როგორიც ის არის და ეს გარდაქმნის სამყაროს. ეგ-ერთი, მეორე, ადამიანს აქვს ზნეობრივი კანონის აღქმის უნარი და ტრანსცენდენტულ ყოფიერებასთან კავშირის უნარი. არც ერთ ცხოველს არ აქვს დანაკლისი იმისა, რომ ღმერთთან არ არის. მხოლოდ ადამიანს აქვს დანაკლისი იმისა, რომ ღმერთთან კავშირი არ აქვს. მხოლოდ ადამიანი არის ეს არსება და ადამიანს შეუძლია ღმერთთან კომუნიკაცია, არც ერთ ცხოველს ეს არ შეუძლია. აი ვერაფერს ვერ გააგებინებ მაგალითად მაიმუნს, ღორს, ძაღლს, რომ ღმერთი არსებობს. ან არ არსებობს, ამ თემაზე ვერ დაელაპარაკებ. მეცაც გეტყვი, ღორს იმასაც კი ვერ გააგებინებ, შენ რო ადამიანი ხარ და ის ღორია. ანუ ეს ისეთი გაუვალი კედელია. და ადამიანსა და ღმერთს შორის, რომელიც ნახეთ ღმერთი ის ხო არ არის სადღაც აი მაგალითად მოგითხათ, აი აბა მითხარით, აი აქ ორი მღვდელი ვზივართ და აგერ სკოლის ადმინისტრაცია და ამდენი ხანი ღმერთზე ვლაპარაკობთ და ღმერთის ჩვენთან არის ვამბობთ და თუ ამბობთ ეს ჩვენთან არის ღმერთია, არც და იყოს. აბა ეხა მიპოვეთ აქ ღმერთი. ეგ დავავალო ვიღაცას. მიპოვი ღმერთს აქ ამ ოთახში. რას გაჩვენდით? მიპოვით?
ვერ მიპოვით. რა გაჩვენდა, მაგრამ ხوارი პოვია. მე ნახდიახ, მაგ მიმინდა და გულებშიც რატო ამას თავის მიზეზი აქვს. ეხლა ეს ვიღაცა ეთქვის ისე პატარა ოთახია და გავზარდოთ. სადამდე გავზარდოთ? მეტაგალაქტიკის ზომები მივცეთ. ანუ თელის გალაქტიკები, ხო გესმით გალაქტიკა რა არის? გალაქტიკა 100 მილიარდი ვარსკვლავია და ასეთი გალაქტიკები კიდე მილიარდობით არის და ეს ოთახი ისე გავზარდოთ, რომ ყველაფერი ამაში მოვაქციო. და რა შეიცვლება რო თვისობრივი? და არც არაფერი. ისევე სივრცე იქნება, რომ ღმერთს მაინც ვერ იპოვი. ჯობა სად არის ღმერთი? კითხვა ჩდება, გესმის? ანუ სად არის? წარსულში ვიპოვოთ? წარსულშიც ვერ იპოვეთ, იმიტომ რომ დიდი აფეთქების თეორიის მიხედვით დრო და სივრცე და სამყარო ერთდროულად შეიქმნა. ანუ იმის იქით დროც არ არის. ანუ დროის იქით, ანუ ვერსად ვერ იპოვი ღმერთს. მაგრამ ჩვენ ხო გვწამს და ნახეთ ქრისტიანობა ხო გვეუბნება ღმერთი არის გონიერი. სამყაროში, ხილულ სამყაროში ერთადერთი გონიერი ადგილია, რაც ითქვა, ადამიანის გულია. ამიტომ ღმერთი ადამიანის გულში იძებნება, ამას გვასწავლის ქრისტიანობა. გესმის? და აი ადამიანი არის ის არსება, რომელსაც შეუძლია ღმერთთან კომუნიკაცია საკუთარ თავში. აი ეგ არის ადამიანი.